Mi lepsza jest inwe lampa. Książka mi w liczbę. Książę dogi krepła w liczbę. Haj. Smada i was. Un da dai vers fra mains. Uf, me gobre bo moge sal me bit. Dilam shui da bi sa met ki ma da raga drois dilam. Un koe aris. No me ris a tia ne tandri. Na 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 na. E vas vaj a me papa. E segi, dres gavu gudja gvian. Ai na ches? Da gvian gavu gudja baro goria. Dres gavu gudja gvian. Mere, segi, bakshma chama zuzu, mere, ikam chama sachmeli, mere, bakshma chama papa, mere, Andrias da ets online gakvetili, ak iqo, da, akamte davchi me. Ai, asiki ambavi, isi tani ane bam. Robert Hart, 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 Robert Minda. A tu się trzymamy papry. Co? Na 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 na. A kołzy, haj, es kołzy. Kartu się cakar jest piach. Neskwik zasałzmy. A! Nie zlatam. Kariny. Kichwarz mego brego, jak ci rawat sebi. Nam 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 nam. Me aluci tkuen da rogorari. Maia tkuen tan. Amaz soli pedi, am fela tzaru nahi goz. Kutaz gramian igo. Ram fela tzaru nahi goz, bau so bichamen ez tkashi. Anu, salu mistuz gari nahaven. Tel nga marto magos jamen. Ձան ուղար, ուրձի թրամով ես ուրձեպատ, ուրձի զգարեշը ճամեն։ Պրոստը դայիղրի են, ճամշի։ Այվիտ ամբ է գավասերին է տղան, այմ դու ես կակոցի իրյոքն դա։ Ես է գեխա դայից ոյս պերիոդիրով, ոյլ աստաղ Բավշու շեքուտա որձ լամդ է գոգո դետաս մողավ դա խելիտ, խոտա։ Իմանց գամուակ ոտվալի, ամանց գամուակ ոտվալի է գավշերիտ է դեպիտ։ Վիլա պայակ է ծոտա։ Խոտա ապան կավությինով, իս դա բղոյլի ուղ Ano,
ბავშვებისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ასაკი და განვითარების მხრივაც გააჩნია ბავშვს. ყველა სხვადასხვანაირად ვითარდება. ფეხის ადგმაზეც, საუბარზეც, ყველაფერზე. და ძალიან არ მიყვარს ბავშვებს რომ ატოლებენ ხოლმე. აი ჩემი, აი შენი. ჩემი ამ დროს ამას აკეთებდა. ჩემი ამ დროს ამდენ ზიწონიდა. გადამიღიყო. ამერიკაში ეს მე მგონი ყველაზე მიღებული საუზმეა. ამერიკულ ფილმებში სულ ხლოპიები და ძით საუზმობენ ხოლმე. უნდა ვკითხოთ ეს ერთი მართლა ეგრეა? მართლა ასეთი გავრცელებული საუზმეა? მაგრამ ეგრე რო არ იყოს ალბათ ფილმებში არ იქნებოდა სულ ეგრე. ხო. და ძალიან დიდი იყო სხვათა შორის და ძალიან დიდი სიამოვნებით შევჭამდი მე პირადად ყოველ დილას ამას ძით და ესე რო იყოს. მაგრამ ხო გეუბნებით? ეს რო არ არის ხოლმე ესე. ხო და რას ვამბობდი? ესე იგი ბავშვები, ანუ ევა ახლა რო გამყავს გარეთ, ეს ას აზრი მომივიდა და კიდე დავამთავრე. ეხლა ათვალიერებს გარემოს, ეხლა დაეწყო ეს, რომ აი გარემოს დათვალიერება, აღქმა, თავიდან რომ გამყავდა ეს შინოდა, ანუ აი უფრო ის ქონდა, რომ ეს ამხელ სამყაროში რომ მოხვდა, უფრო მე მეკვდოდა და უფრო ეს შინოდა. მზეც არ უყარდა თვალებს ხუჭავდა. ეხლა ესე აკეთებს, მაგრამ თვალებს აღარ ხუჭავს. და ათვალიერებს ყველაფერს და ეხლა ძალიან საინტერესოა მისი გარეთ გაყვანა. ხო და ყოველ დღე ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ეთყობა. ასევე მიხარია ძალიან ის, რომ არ ამიწონია, მაგრამ ამჩნევ, რომ ლოყები მოეზარდა და ცოტა დამძიმდა. ძალიან მიხარია ეგეც. ანუ ლაქტაციაზე უამრავ ინფორმაციას გავეცანი, ასევე ჯგუფში ვარ, სადაც ძალიან დიდ რეკომენდაციას უწევენ ლაქტაციას და ეჩით ისეთი შთაბეჭდება იქნება, რომ თითქოს ის დედები, ვინც ბავშვს ხელოვნური მისცა, ან იზარმაცეს, ან რაღაც არიცოდნენ, ან არ უნდოდათ საკმარისად, რომ მათი ბავშვი ძუძუზე ყოფილიყო და აი მე ვფიქრობდი, რომ მე ვიქნები ის დედა, რომელიც ყველაფერს გააკეთებს და ეკუთვნოდა ევა მხოლოდ რძეს, ჩემს რძეს შეჭამს, მაგრამ ახაც მივხვდი, რომ მიუხედავად მილიონი თანამედროვე გაიდლაინისა, მიუხედავად იმ რეკომენდაციის შესრულებისა, რაც არის ყველაზე მთავარი, მაინც ისევ და ისევ რჩება ინდივიდუალიზმი, მეგობრებო. და ესე იგი, როცა ამჩნევ, რომ შენ ბავშვი ჭირდება, ძალიან მნიშვნელოვანია ზუზუთი ყובה, მაგრამ როცა ამჩნევ, რომ ბავშვი არ იმატებს წონაში, აუცილებელია ჩემი აზრით დამატების მიცემა. ანუ აი მე მაგალითად კიდევ არ მივეცი არანაირი დამატება, ისე წავიყვანე სამეგრელოში, ისევ და ისევ იმ აზრით, რომ რაც მეც საწოვებ, მით მეტი არ ძე და რომ ანუ შენი ძე არის მოთხოვნისამებრ, ანუ რამდენიც ბავშვი ჭირდება, იმდენი გაქვს, მაგრამ ძე არის, ბავშვი ჭამს, მაგრამ საერთოდ არ ქონდა მატება. ანუ თვენ ახევარი, ანუ პირველი სამი თვე ბავშვი იმატებდა შესანიშნავად და თვენ ახევარი ბავშვს მატება არ ქონდა. და ეხლა როგორც კი ფაფის ჭამა დაიწყო, როგორც კი რაღაცა მაშინვე დაემჩნა ლოყებსაც და მუცელსაც წონის მატება და ფეხებიც მოუბუტკუნდა. რაც მე ძალიან מחარებს, ხო? რაც შეხება რძეს, აი მაგალითად არიან დედები, რომლებსაც გინდა ჭამონ საჭმელი, გინდა არ ჭამონ აქვთ რძე, ასევე აი გუშინ მაიკოს, მაიას ველაპარაკი და ნუ ციკლის დროს ჩაულებრივად აქვს რძე. მე ციკლი რომ ეწყება, პირველი ორი თვე რძე კატასტროფულად არ მყოფნის და მაგ დღეებში ვაძლევ დამატებას და დღეს მაგალითად უკვე აღარ დამჭირდა, იმიტომ რომ რძე აშკარად იყო და ხო. და აი ასე, რა ვიცი, მე ნამდვილად შემილია ვთქვა, რა ვიცი, ყველაფერი ვცადე, ყველაფერი გავაკეთე, მაგრამ ისევ და ისევ, როგორც ვამბობ, ეთყობა ეს არის ძალიან ინდივიდუალური და უნდა მაინდა მაინც უკიდურესობაში კი არ გადავარდე, რომ არა მე აი ეს, რადგან კაი ამას გავაკეთებ. ის რო ბავშვი ზონაში არის, მატებს კაი არ არის.
თუ მოჭიდება აქ სწორედ ნახე უამრავი ვიდეო და უამრავი ინფორმაცია თუ მოჭიდება აქ სწორედ თუ აწოვებ მოთხოვნის ამებ ყოველთვის ნებისმიერ მომენტში საწოვარასაც საერთოდ აღარ ვაძლევდი სოსკას ან მატყუარა და მაინც ბავშ წონაში მატება არა აქ და ბავშვი ამასთანავე არის ჯამრთელი ხო ჩემი აზრით აუცილებელია დამატება და ნუ ახლა როგორც იქნა მივეცი დამატება და всё აწი რა თქმა უნდა უკან აღარ დავიხევ და ნელ-ნელა ნელ-ნელა წინ და წინ ვივლით ახლა მალე ნუ გახდება ევა ახლა 15-ში 5 თვის ხო ასე ანუ ანდრია რატო იყო სკოლაში რატო არ იყო სკოლაში და რატო ხონდა ონლაინ გაკვეთილი ალბათ მკითხავთ იმიტომ რომ ონლაინ სწავლებაზე დავტოვე რადგან ძალიან მეშინია კორონასი და თორნიკე და ანძე ორივე დავტოვე ონლაინ სწავლებას, რომ სახლიდან აგრძელებენ სწავლას, როგორც აქამდე იყო. და მეშინია, იმიტომ რომ ჯერთი თვითონ ბავშვები არიან, მეორეთი ევა 4 თვის იყო, 4 თვე ნახევრის იყო სწავლა რო იწყებოდა და ასეთ პატარა ბავშვით არანაირად არ მინდა სახლში მოტანილი რაიმე მეტეს კორონა და სკოლებში ძალიან საერთოდ სკოლებში, ბაღებში, ბავშვების თავშეყრის ადგილებში ძალიან ადვილად ვრცელდება ასეთი ვირუსები. ამიტომ არ მინდოდა და აი ასე. აი. გადავწყვიტე, რომ ესე რაღაც დრო ესე გაგვაგრძელებინა, სანამ ეს ზოგადი იმუნიტეტი ქვეყანას არ ჩამოუყალიბდება უფრო მაღალი ამ კორონასადმი, სანამ შესაძლებელი იქნება, გავაგრძელებთ ონლაინ სწავლებას. აი, ასე ვფიქრობ მე. ესეთი ამბავი გვაქვს დღეს, მინდა მუკბანგი და ვფიქრობ, აი ვიცი რა გადავიღო. შეიძლება იყოს პელმენი, შეიძლება გავაკეთო ლაფშა, შეიძლება იყოს პიცა, წარმოდგენა არ მაქვს რა იქნება. აი ასე. კიდე კომენტარებში დღეს არ მინახავს საერთოდ კომენტარები, ალბათ გასაწმენდი იქნება ისა. კომენტარებში ვიღაცამ დამიწერა ერთ ბლოგერზე, რომ შენ გბაძავს და ყოველდღიურ ბლოგებს იღებსო და აი მეცინება ხოლმე ძალიან ეგეთ რაღაცაზე, რომ ვითომ ერთი ადამიანის გულშემატკივრები მეორე ბლოგერს რომ ამცირებენ. ანუ ძალიან არ მიყვარს ეგეთი რაღაცები. ესე იგი, ჯერ მოდი შორიდან დავიწყოთ, ვინაიდან მე ძალიან მიყვარს ლიტერატურა. ესე იგი, პირველი ნაწარმოები, რომელიც დაწერილი იქნა, აი გილგამეშზე, ამბავი გილგამეშსა და აი რომ ნახოთ, იმის მერე რამდენი ლიტერატურული ნაწარმოებია შექმნილი და აი ყველა ეს ლიტერატურული ნაწარმოები არის გადამღერება იმისი, ხო? ანუ ძალიან ხშირად წერლები, ასევე ფილმის ავტორები, ანუ იმეორებენ, იმიტომ რომ თემები არის ერთი, ანუ ის კი არნიშნავს, რომ ის იმას ბაცავს. არა მე თემები არის ერთი ბლოგერობაც ხო? არის სხვა სხვა სტილის ბლოგერობა, არის lifestyle ბლოგერობა, ხო? თუ მაგალითად მე ვიღებ lifestyle-ის იმას რა ქვია, სტილის ვლოგებს, ეგ იმას არნიშნავს, რომ ვიღაცას ვბაძავ, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ მე და კიდე ის პეტრე პავლე ივანე და კიდე მილიონობით ადამიანი ვიღებთ ერთი სტილის ვიდეოებს, ხო? ასევე თუ მე მუკბანგს ვიღა, ძალიან ბევრი მეუბნება ხოლმე, რომ შენ იაპონელებს ბაძავ, შენ მე იაპონელებს არანაირად არ ვბაძავ, არანაირად სურვილი არ მაქვს რომ მივბაძო და საერთოდ ანუ მიმაჩნია, რომ ნორმალური ჩამოყალიბებული ადამიანი არავის არ ბაძავს. უბრალოდ შეიძლება რაღაცა მოგწოს და შენ სკინა რომ გააკეთო, ეგ არის, თორე მიბაძვა რატო? ანუ როცა რაღაც სწორად მიგაჩნია, რატო უნდა გამოიგო თავია რაღაც ველოსიპედი, რაც რაღაცას ნახავ, მოგეწონ და შენს გააკეთო. მაგრამ შენი ინდივიდუალიზმი იმ რაღაცას სულეთ სვლის, ხო? ხო და მე ძალიან ამიყვარს ეს უაზრო შედარებები, უაზრო ადამიანებების დამცირებები და ეგეთი რაღაცა. ვფიქრობ, რომ ძალიან ავანტყოფილია საწყალი ხალხია ეგ, ვინც აი ესეთი ისინი აქ რა დამოკიდებულებები, რომ ერთმანეთს ადარებს ადამიანებს, ამცირებს სხვა ადამიანებს და ასე, ნუ მოკლედ ეგ სალაპარაკო თემა არ არის ეგ ადამიანები. დღეს ვნახეს ოშოს ისა. განზია, ჩემი ტელეფონი მომიტარე მეორე. სკრინი გადაუბრალო, თქვენთვის წამიკითხა. გულდასაწყვეტიცით რა არის, გუშინ ჩავიწერა ვიდეო საკუთარი თავი, იყავი საკუთარი თავი, ცხოვრე ჰარმონიაში და ჩემი აზრით ეგ არის უმნიშვნელოვანესი რაღაცა, რაც მე ვთვლი რომ ყველა ადამიანმა, ვინც მე მიყურებს, უნდა ნახოს და იცოდეს, მაგრამ საკმე ძირაშია ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებია ნახვებით, ანუ ადამიანებს არ აინტერესებთ. ანუ მე ძალიან ბევრი შემეკამათა მაშინ რომ ვთქვი რომ ადამიანებს არ აინტერესებს წიგნები,
და ეს სიმართლეა. მე მიდღეს რომ შენ შეაპრობლე, შენ ვერ გიტყულობ წიგნს. ეს ხო სიმართლეა ხალხო, დღეს ადამიანის რა პროცენტი გიტყულობს წიგნებს? ჩემი წაკითხვა შუაში თვითონ. რამდენი პროცენტი გიტყულობს წიგნებს? და ასევე ხო, აქ ხო არის წაკითხვა არ იყო საჭირო. აქ ისეთი სიბრძნე იყო, რომ სულ არ აქვს მნიშვნელობა ვინ და როგორ გადმოცემს, ხო? მაგრამ ეს აინტერესებს გაცილებით ნაკლებ ადამიანებს და ეს არის სამწუხარო რეალობა და ფაქტი. გასვიზა. მათ თვითონვე დააკლდება სამწუხარო. აი ოშოსი. ოშოს სიტუაცი. როცა ადამიანი ტკივილს გვაყენებს, უნდა ვიფიქროთ, რომ ის თვითონ ძალიან უბედურია. ბედნიერი ადამიანები არ უხეშობენ, არ ბილწ სიტყვაობენ, არ ჭორაობენ. ბედნიერი ადამიანები სხვა რეალობაში ცხოვრობენ და მათ ეს ყველაფერი არ სჭირდებათ. ეხლა თქვენ თვითონ მიმოიხედეთ და მიხვდებით თუ რა ცოტა ბედნიერი ადამიანი ჩვენს გარშემო. სამწუხაროდ. ხო, აი ასე. კიდე მინდოდა ხო? კიდე მინდოდა ეპილაციის თემაზე ლაპარაკი. ესე იგი, მე მაქვს როგორც ვიცით, ელექტროეპილატორი, ანუ რო გლიჯავს ბეწვს ჩვეულებრივად ტრიალებს ბორბალივი და გლიჯავს და ასევე მაქვს ლაზერული. და არ ვიყენებ არცერთ. ძალიან მინდა გამოვიყენო რომელიმე ხელებზე ვიკეთებ დეპილაციას, მაგრამ ნუ ფაქტიურად იგივეა რაც გაპარსვა. არ მემიშნობა რა. და ძალიან სწრაფად ამოდის ბეწვით მა. ჩემმა რამდენიმე ერთმა მკითხა როგორ იშორებთ მასო და მე კი ვერანაირ დავდივარ ბანჯგლიანით, ხო? მე რამდენიმე გოგო მომწერა თავისი გამოცდილება გამიზიარა, რომ აი ელექტროეპილატორს ხმარობ ძალიან კარგად. ლაზერულს იმიტომ არ ხმარობ, რომ მაინც აი აქ ხალი რომ აქვს, მქონდა. რომ გავიკეთე აი აქ ლაზერული ეპილაცია, ის ხალი თითქმის გადავიდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ეფექტი აქ და დასხივების ეფექტი არ მინდა საკუთარ თავზე, ამიტომ გადავდე ეგვერდ. ჩვენებრივი ელექტროეპილატორი მткиვა უსაშველოდ. მე ვიცი, აი მომწერეს, რომ რაღაც დროის მე აღარ გეტკიება. მე ვიცი, ჩემყავდა ნათესავი ღმერთმა აცხონოს, აღარ არის ამ კონკრეტის ქალი. მიხვიდოდი და ესე იჯდა ფეხებზე და ტრალი ვალი გელაპარაკებოდა და ვაფშე რეაქცია თან იკეთებდა. აი იმდენად წლების განმავლობაში მიჩვეული ვარ, რომ საერთოდ აღარ მткиვაო. ну, ალბათ მცირდება ეს ტკივილის დონე, არ ვიცი. აქვს ალბათ რაღაცა მნიშვნელობა, მაგრამ ფაქტია, რომ აქ, იმიტომ რომ ყველა ვინც იკეთებს დიდხანს ელექტროეპილაციას, ამბობს, რომ ერთი ტკივილი ნაკლები ხდება, მეორე ის, რომ ბეწვი ამოდის გაცილებით გვიან და გაცილებით თხელი. და შემოსა ძალიან კაი ვარიანტია, იმიტომ რომ ეს დეპილაცია, როგორც თქვი, გაპარსვასავით არის და ამოდის ძალიან სწრაფად და ამოდის ისეთი და იმაზე სქელი, ვიდრე იყო. იმიტომ რომ თავიდან რომ დავიწყე დეპილაცია, იგი ფეხების უნდა გაპარსვა, ხო? ანუ ბეწვი იყო გაცილებით ნაზი და მერე უხეშდება. ხო, და არ ვიცი, რა იქნება, ამოვიღო ეს ჩემი ეპილატორი და დავიწყო ხმარება, მაგრამ მეშინ, ნუ ხელებზე კაი ჯანდაბას, აი ახლა მაგ გასაკეთებელი და ნელ-ნელა და ცდი დავიწყე, მაგრამ ყველაზე საშინელება არის ჩემთვის სახეზე, იმიტომ რომ მე რო აი აქ გავიკეთე ლაზერი საშინლად დამაყარა. ანუ ფორები რჩება ღია ეტყობა და მაგ ცხმიანი კანი და ეტყობა იზიდავს, რა ვიცი, მტვერს თუ რას და სულ იმაშო ის წამისვეს კიდევაც სპეციალურ რაღაცას მე თან საღამო იყო, იმ დღეს გარეთ აღარ გავსულა, მაგრამ მაინც აი ეს ზონა მქონდა კატასტროფულად დაყრილი. ასევე ერთხელ ვცადე, თქვენ ახევარი მქონდა აი ეს საშინელი მდგომარეობა. ასევე ერთხელ ვცადე ის ეპილატორით აი ეს ზონა და ისევ ესეთი საშინელი შედეგი მივიღე. ხალხო რა უქნა. ვისაც გააქვთ ესეთი სიმგრძნობიარე კანი, რომ ესე გააყრით სახეზე. რა გზას მიმართავთ? თუ მაინც ხმარობთ ეპილატორს, როგორ ახერხებთ, რომ ასე არ დაგაყაროთ? ფლიის გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება, მეგობრებო. ძალიან მადლიერი დაგრჩებით. ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი დილის კი არა და უკვე შუა დღის ვლოგი. ნახოთ დღეს რა იქნება, არ ვიცი, მე თვითონაც ჯერ. და ლაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი თუ აქამდე არ გამოგიწერეთ, მე კიდე კოცნით გეხოვით და დროებით.